აჰა, რა კარგი ბიზნესი მოვიფიქრე, ხედავ. ესე იგი ეზოს გაქირავება საზაგრაოდ, გენიოსი ვარ რა. ეს სანამ სიცხეებია კაი და მერე რა ვქნა? მერე არყის გამოსახდენად გავაქირავებ ეზოს, ოღონდ ნუგზარი უნდა დავაბა სადმე. აბა გოგოებო გადაბრუნდით, დაგეწვება ტრაკები ესე. ხო, გვერდულად ეხლა, გვერდულად გადაბრუნდი. ზემოდან ვაკონტროლებ მე ზაგრის ხარისხს, ისე რომ მიმიქარავს სოლარიუმი. გოგონი, გოგონი, ხო, შენ გადაბრუნდი. გადაბრუნდი კაცო. ო, მასე. ო, კაი გოგო ხარ მასე. მომისმინე შენ. აი შუაში რო წევიხარ შენ, დღევანდელი გადახდილი გაქვს? კი. რაღაც არ მახსოვს, სოდის გადაიხადე ერთი. ნუგზარი, ნუგზარი! ხო. ჰა? გადაიხადა ამან? კი, გადახდილი აქვს. და რა გადაიხადა, როდის გადაიხადა, ფული სად არის? ფული? გადაიხადა რა? მოიცა კაცო, ფული სად არის, ნუგზარი? ო, არ არის ფული. მე და ბატონ ნუგზარს სხვა მოლაპარაკება გვაქვს. რა? გაგა სხვა მოლაპარაკებებს მე თქვენ. ნუგზარა ტუაევო თავს მოგაჭრი. შედი რა ქალო შიგნით რა. არ სადაც არ შევალ მე კაცო, ფული სად არის მეთქი გეკითხე. რა შვები, უყურე ამას. ტუბს აანებე თავი. იცოდე გიჩივლებ ქალთა დაცვის ორგანიზაციაში. უნდა შეწყდეს ბოლოს და ბოლოს კაცების მიერ ქალების ჩაგვრა, გაიგე შენ? ანუ კაცმა ტუფლი რო ქალს ესროლოს არ შეიძლება რა? არა. ჩაგვრაა ხო? კარგი. რა შვები კაცო? რა შვები რა? ვაი!.